ეს პირველი სეზონის უკანასკნელი მონაწილეა. ალბათ იცნობთ კიდეც. საინტერესოა რა წინადადებით არის მოსული და რა სითხოვს ჩვენი პატიოსანი შარქებისგან. ნეტავი გაყვნენ. ნეტავი გაყვნენ. გამარჯობა. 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 გორდანდებით. ძალიან კარგად. თქვენ? ძალიან კარგად. ცოტა უცნაურ ამპლუაში კი წავსდექი თქვენს წინაშე, მაგრამ საკუთარ პროფესიას მაინც არ გავწდები რა. ერთი მცირე ისტორიას მოგიყვებით. მე გაგა ვარ ჩიხლაძე, კაგარიკაცია გაგაც, მოვიდა ფემი და გითხრათ. ქუთაისი. ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან ძმო. აა მუსიკოსი. 15 წლის წინ დავაარსეთ ესეთი ჯგუფი ფრანი. საქართველოში ვართ ავტორ შემსრულებლები. და ნუ საკმაოდ წარმატებული ჯგუფი არის საქართველოს მასშტაბით რა, ესე ვთქვათ და გარკვეული წილი მსმენელის უკვე ყავს რა, ნუ 15 წელი როდესაც სცენიდან არ ჩამოსულ ხარ. მე ხა კი გვენატრება პანდემიის დროს სცენაზე დგობა, მაგრამ როცა სცენიდან არ ჩამოსულ ხარ, შენი წონა მაინც ასე თუ ისე გაქვს, მაგას უფრო ხალხი აფასებს და ჩვენს კონცერტებზე მოსული მსმენელი და ნუ ვერასდროს ვერ დავადგით თავი ამ 15 წლის განმავლობაში, რამდენჯერაც დავიწყებდით ალბომზე მუშაობას. იმდენჯერ ეს ხასიათები გვეცვლებოდა რა, რომ დავიწყებდით, მე კონცერტები იყო, შემდეგ რომ მოუბრუნდებოდით ამ საქმეს, ის სხვა განწყობა იყო საერთოდ, რაც დავიწყეთ და როცა მოუბრუნდით, აბსოლუტურად სხვა განწყობა იყო. ნუ მოკლედ ამაში გაირბინა დრომ რა და წელს პანდემიის დროს ვიქირავე სახლი ცოტა თბილისთან, ანუ გარეუბანში, სოფელ დიღომში, რომ მეთქი ეხლა არის დრო მუშაობის, კონცერტები არ გვაქვს და არც ჰქონდა უფლება რომ რეგულაციების გამო რომ მიგვიღო მონაწილეობა, სხვა ნუ შემოსავალი არ იყო, მაგრამ იდეა იყო ძალიან ბევრი რა და თქვი ესეთი სიტყვა რომ მეთქი ჩავიკეტები ამ სახლში და სანამ არ ჩავწერ ამ ალბომს, მეთქი არ გამოვა. ჩემი ოცნება იყო, აი რაზეც გავარე ხა ეს ფირფიტა, ნუ ფირფიტა გამომეშვა, იმიტომ რომ ნუ ჩემი მელომანური ნაბიჯები ფაქტიურად ფირფიტით დაიწყო და ჩემი პირველი საყვარელი ჯგუფები, რასაც მოუსმინე, ფირფიტა იყო და ნუ ჩემი ოცნება იყო თუ საერთოდ სცენაზე დავდგებოდი, ეგეც არ მეგონა, მაგრამ ეხა ფირფიტამდე ვარ მისული და ფირფიტა არ იწერება საქართველოში. უნდა აუცილებლად ვითანამშრომლო ან გერმანიასთან ან პარიზთან, ნუ ვისთანაც მქონდა ეხა მოლაპარაკებები რა. მე უბრალოდ მინდა რომ თქვენ დამეხმაროთ ფირფიტის ჩაწერაში, დაბეჭდვაში. იმიტომ რომ მე შექმნილი მაქვს უკვე ეს ფირფიტა. ვიცი სადაც უნდა გაიყიდოს. და საკმაოდ აი ეს დიდ ტირაჟ არ ვფიქრობ, დიდ ტირაჟ იქიდან გამომდინარე, მაინც ფირფიტა არის და მირჩევნია რომ იყოს სადღაც 600 ცალი. ესეთი 600 ტირაჟით გამოუშვა, მე გარკვეული ხარჯები გაწეული მაქვს ამაზე და ფაქტიურად რაფერი თქვენგან ჭირდება დაფინანსება, დაახლოებით 30000 ლარი მინდა რა. იმისთვის რომ დავბეჭდო 600 ფირფიტა და თუ ჩვენ შევთანხმდებით რომ დავუშვათ ჩაუშმე, ძირითადად ფირფიტა უკვე ჩემი ოცნება ასრულებული და შედეგი მაქვს იდეაში და ამის მოგებაზე ნაკლებად ფიქრობდი, იმიტომ რომ ჯერერთი ჩემთვის ეს სიმღერები დღიურის ნაწილებია ჩემი შინაგანი სამყაროსი და ნახდათ ვერ შევაფასებ ამას. თუ ეხა ბიზნეს კუთხით შევხედავთ, შემიძლია ესეთ შემოთავაზება გავაკეთო, რომ 600 ეგზემპლარიდან, რომლის ღირებულება, საბაზრო ღირებულება სადღაც ნუ არის 80-დან 100 ლარამდე ერთი ფირფიტა, 70% მოგცეთ თქვენ მისი ანუ შემოსავლიდან და 30% დავიტოვო მე. გაგაჩერებ გაგა რა. იმდენად არ ვიცი, იმდენად მიყვარს მუსიკა პირველ რიგში. მეორე რიგში თქვენი მუსიკა ძალიან მიყვარს მათ შორის და ესე მგონია რომ რაღაც ჟანრი შექმენით რამდენიმე სხვა ჯგუფთან ერთად, რომელიც უფრო ვიტყოდი რომ თქვენი მიმდევარი იყო. მაგრამ მართლა რაღაც ჟანრი შექმენით, რომელმაც ხალხს რაღაცა მუსიკაც თავიდან შეაყვარა ვიღაცებს, ვიღაცებს მუსიკის კონცერტზე წასვლა შეაყვარა და ასე შემდეგ და ანუ თუ ვინმეს გაგიხარდებათ, შეგიძლიათ შემომიერთეთ, თუ არა და მე
პირდაპირ გიგეთებ შეთავაზებას, რომ ისთან ხარაც გჭირდება. მეტი სიხარულით ალბათ აქ ვერაფერს და ვერავის ვერ შეუერთდება. ძალიან დიდი მადლობა და გაგაიმსახურებს ყველაფერს. პირველ რიგში ალბათ, ხო, ანუ ერთ რამეს გეტყვირო. დაწუნებული ვარ იგივეს გეტყვა და ხუთივე რა. არა შეგვიძლია ტირაჟი გავზარდოთ. არა, არა. რა გიტყვი? ხუთ წუთში დაფინანსება 56-ე პროექტი არავის არ მიუღიაცმა. ძალიან მაგარია. მე ერთი ამბავი, ძალიან დიდი მადლობა. მე ჩემ მეგობართან ერთად ვარ მოსული და მეთქი სამღერად თუ მომეცა საქმე მეთქი და ორი გიტარით ვარ მოსული და ნიკოშას დაუზახებ და ალბომიდან ერთ ახალ სიმღერას შეგისრული. როგორ ახალს? ამის გარეშე შედავარ იქნებოდა. ნიკოშა ლეჟა ვარ მეგობარი. თენე ბღამეს ფიქრებში თეთრად მეგობრად ვირჩევ მთვარებს სიყვარულს ღმერთთან უსმენ გულს ბაგამუს მიეჩქარება სულ მიყვარს ცრემლები ღრუბლის სულ რომ ხმაურობს კუხს მიყვარ ცრემლები ღრუბლის როგორც ხმაურობს კუხს წვეთები წვიმის ფიქრებს ბოლო არ უჩანს არც ჭიქას ღვინის დავცლი გამოვთქვამ ფიქრს მზისგან გამოსროლის ისევ ხმაურობს ქუჩა წვეთები წვიმის ისევ ხმაურობს ქუჩა სურნელი წვიმის დაგამიხარდა ისევ ათენე ბღავის ფიქრებში თეთრა მეგობრად ვირჩევ მთვარეს სიყვარულს ღმერთად მეგობრად ვარჩევ მთვარეს სიყვარულს ღმერთად მაგნაფას არმევები შესაძა ძალიან დიდი მადლობა წარმატებები დიდი მადლობა არ დაგიმიწერი დიდი მადლობა და 100 ფირფიტას მოგიძულო ვაიმე ძალიან ოთხი ხელმოწერამილია აუცილებლად დიდი მადლობა დიდი მადლობა აი რა შეგენა 100 ფირფიტას მოგიძულო დიდი მადლობა გაგა წარმატებები აბა წარმატებები გაგა მადლობა პროექტი დროები გავყიდეთ უკვე 100-ზე ასეთ მხიარულ აკორდზე დასრულდა ჩვენი პირველი სეზონი. რაღაცნაირ სიზმარში ვიყავი და მოკლე სიზმარში. გამიხარდა გულწრფელობას, აფასებენ ადამიანები ალბათ და რაც მინდოდა გადმომეცა, გადმოვეცი სულიწული და ზუსტად ვიგრძენი რომ იგრძნეს და პირველივეზე, ну, პირველივეზე დარწმუნებული ვარ, რომელიმეს უარით რო დაეწყო მეორე აუცილებლად. და რაღაცნაირად დარწმუნებული ვიყავი და ძალიან კეთილი საქმე არის ეს, რაც მოხდა ახლა რა და
კარგია, მადლობა ყველას. მინდოდა ეგეთი რაღაც მეთქვა კიდე, რაც ვერ მოვასწარი ემოციების გამო, იქ ვერ გავცვალეთ ეგ ნაწილი, რომ შე რაღაც 70% და 30% ჩემი იყოს ესე თქვი და მე მინდა რომ ეს რაღაც შემოგთავაზო, რომ პირიქით გავაკეთოთ, თუმცა თან იმასაც მივიღებთ. ჩავაბრუნოთ, რომ ტირაჟი იქამდე უზარდოთ, სანამ შენ ყველაფანს არ ექნება შენი ვინი. ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგთავაზო, მანამდე ჩავაბრუნოთ სანამ ყველას არ ექნება შენი ვინი. ძალიან დიდი მადლობა რა. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ. დამატებით. და გახსოვდეთ, მეორე სეზონი იწყება.